Mönche bedmaschen ikone bis dazu hinto. Um sehe ich, wie eine Sackwarlis und ne bitmas, tschech, wie am Omakutine malut. Schen deinach. Schen twis pkwaus chorbaus. Brunaus ziskuli trial mindavrsch. Gachsaus. Sazarel gigantis tatmaro gortale za šeni nekne. Šenisic gachsaus. Kaleubun kerdze šegdka čučkian horebis kolde. Čučkian člikeps karčopnen horcši. Da tachriluli scheulit trtoti. Zasmihuevotnen šeni švilevi. Ივლისაგან გონესოდაკო. Კაცრია იგი რკინის კანონით ავეღარ გცნობდნენ შვილები დედას. დაცინოც ნახე. Შენ დაქცინო და აზნაურიც და უაზნო ბრიტყოს. Წაიღო სუფთა და ცარიელი. Და ცისფერ სიზმრებს მღერო და შენდ. Barcelonas mitzaze idek. Kulis sazomit gazomeik. Zva čurčulebda. Romanserostvis ecebda hal sitvebs. Da hangebs. Mikel Teunamo. Ხორციანი არსებანიან რეალურად პოეტთა სატრფონი ყოფილიყვნენ. Არა. Სულაც არა. Ისინი მხოლოდ მკოსავთა წარმოდგენაში ცოცხლობენ და მათი მუზის დაყოფი გახლავართ. ასე. წავიდეთ სანჩო. Ცხოვრობდით როგორც მეფე. ბასილიო, კეთილშობილი ნაცია. მისი მეუღლე ყმაწვილი კიტერია მშვენიერი და ულამაზესი ქალი. სანჩო, ერთი ბრძენი კარგად არ მახსოვს რომელი. ამბობს. თელ ქვეყანაზე ერთი ქალია კარგი. და ყველა ქმარს ურჩევს რომ თავისი ბედნიერებისათვის საკუთარ თავს დარწმუნებდეს რომ ის ერთადერთი მშვენიერი ქალია. Миси цоли. Чеми гогра смагварат фигрос. Рато Санчо, гарашენი Тереза, асети чуди калия? Ара, арту исет чудия да арту исет идат карги, როგორც მე მინდოდა. Шен солзе цуц твойла тамов Санчо, ის ხობ შენი შვილების деда, эй. Чვენ რაგორია დისკიჩებზე კარგს ლაპარაკობს ბატონო. Ერთი ჩვენ წყლულებს გაგვიჩენს და ღმერთივე ქკურნავს. ეს დალოცვილი სიყვარული ისეთი სათვალით იყურება, რომ სპილეც ოქროდ გიჩვენებს. ნაგავს მარგალიტად. Ай მე მგონია რომ სიყვარული ბატონო. Дерс кведоб Санчо, ძალიან ბერს. ჩემო ბატონო, თქვენ რომ კარგი მეხსიერება გქონდეთ, მაშინ ჩვენ პირობას მოიგო. დაპირობას. გამოყოლაზე რო დაგთახდით, პირობა ჩამოგაგდით. რამდენიც მომესურვებოდა, იმდენი მე ლაპარაკა. ოღონ ჩემი ლაპარაკი თქვენთვის და მახლობლებისთვის საზიანო არ ყოფილა. ეს კი მე მგონია, ჯერჯერობით არ ჩამიდენია. ასეთი პირობა რაღაც არ მახსოვს. და თქვენს მუხლი მართლა ჩვენ შეთანხმებაში ღმერთს აფთხოვ, ღმერთს, ვიდრე მოკვდებოდი, მუნჯი მენახო. უგასრავად მეგობარო, თქვენ რა მეცნიერებას სწავლობთ ან რა საქმიანობას ეწევით ამჟამად? ჩემი მიზანია ჰუმანიტარულ მეცნიერებას დავეუფლო. ისეთ ციგნებს ეხლა ხანს დავამთავრე, ერთი ციგნი თქვენ მოწყალებით. მას ქვია ციგნი ტანსაცმლისა. მასში 7 თემორთულობა არის დაწერილი.
ძალიან სასარგებლო წიგნია და ვიმედოვნებ კარგ შემოსავალსაც მომიტავს. ჩაიხედოთ თქვენ მოწყალება ჩემ სტინგში და მიხვდებით თუ როდის და რა უნდა ჩაიცვალოს. შვიდა სამი დანი სამოსიდან სანჩო ძალიან ძნელია ამორჩევა. მოიჩვენეთ ბატონებო. გონი აიმ გზას მონტესინოსის ღვიმისაკენ მიმხრავართ. სწორებ დადებით თქვენი მოწყალება. ეს ზუსტად ის გზაა. დანჯა, ძალიან მინდა გავიგო თუ რამდენად მართალია რასაც ამ ღვიმეზე ხალხში ლაპარაკობენ. რა ჩვენი საქმე მაგ ღვიმეში მძრომიალი ბატონო ჩემო? აგი გზის ბოლოს ჩვენიერი ფუნდუკია. დანჯა! გზის ბოლოს ფუნდუკია ბატონო. დანჯა! მონტესინოსი შეიძლება იმ ღვიმეში იყოს მოწოდებული დოლცინეა. სინოსის შესასვლელიც. საშინელი ეს მაგი ხო თქვენი თვალით ნახეთ ბატონო? არაკან. არა. მოიშინია თოგი. მეშინია ისე არ ჩაიკიდო თავი როგორ ჩაში გასაცილებლად ბოთლ შეაკიდა და ხომ ბატონო არაკან რა. აი ეს ეს მაგი იქ დახვდებათ როგორც კი ქვემოთ ჩახვალ ბატონო. გული მეუბნება ამ ღვიმის ნახვა სწორედ მე მაქვს. წილად ხედრილი. ვერსო დიდებულო. წმინდა მარია. მომეცი ძალა და მარგუნე სიმხნევრათ ამხილო. ეს კნელი მიწისა შენი მაღლიანი ხელით შექმნილ. ოი დოლსინეა. დოლსინეა. აბა გაჩვდი სანჩო. თოკი მაგრა გეჭიროთ და ლელელა ჩამიშვით. Ვიცა სანჩო, ნელა. ოე, ნელა. ნელა. იქნებ გადაიფიქროთ ბატონო. ჩაუსი სანჩო. ხმერტო შენუშველი შეხმადა. ხმერტო შენუშველი. ხმერტო და საფრანგეთის ქდებ. აგრეთვე გაიწმინე სამებამ კატარო შენ მოხეთელი რაინდობის დიდო მალდა სახელო. იარე შენ მსოფლიოს უპირველესო მერწუ. ფონადის გულო და რკინის მკლავ. დამქვეყნე სინათლეზე სახსალაბად დაბრუნდი. შენ ეს ქვეყანა უარყავრა და იმ ქვეყანა დაბარხული ყავი რასაც ეძებდი. ხმერტო შენუშველი ჩემ ბატონო. ხმერტო შენუშველი ჩემ ბატონო. ვაი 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 ვაი.
Ворча, чахтия. Амонциот ра. Асе мали раз нахавда. Нахи вари сати кавида, амонциот ра. Варги, амонциот. Ава. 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 Ай, ваиме. Ваиме. Ваиме, им дулси не ацебе. Аре, дама. Ваиме, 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 Danzimda, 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 danzimda! Çemi batoni amodis, çemi batoni amodis. Ama, ama, ama. Gay with the chill button. Allah, we're gonna ignore it. Turmul Zibatono. Maja Gargiak, Pedar Chiba. Chimo Megobreva. Can we set to Shanere Basmoms with that? The worst I hear are 30 local Davis Talia Gaukarebia. Colonel Kalebov, it is with Harriet. I am Jojo Hits no Shakodit. Run ahead. Ben am Rümers. Jojo Hetzer Zachit. Gomes! Ara, ara, ara. Mas es Sacheli. Ara, Gadreba. Metken, quella pers, datul lebiski ambot. Ne amis malzebel.
ეს ბერლინია. რომელზედაც არის თქმულება თითქოს ეს იყოს ეხმა მისა შთამომავალი. სანჩოს უთუნებზე 3300 დარტყმა. მერლინია თუ ეშმაკი შთამომავალი? სანჩო, მე მაგ მონტესინოსის ამბების ერთ სიტყვას არ ამჯერა. არ ამჯერა. სანჩო, 3300 ჯერ კი არა, სამჯერაც არ დავირტყავ ჯოხს. არ დავირტყავ. ვერ გამიგია დულცინიას მოჭედაებასთან, ჩემ დუნდულებს რა საერთო ბატონო? ვერ გამიგია, ვერა. არ დავირტყავ, არა. ხცხვენოდეს სანჩო, ასეთ სიტყვას ვლაპარაკობ, ხცხვენოდეს. მაცალეთ ბატონო, 2-3 დღე მაცალეთ ბატონო და მოიფიქრე თუ ეს აუცილებელია. ოხ, მერდო. სანჩო, იახ ბატონო. აგე, ფუნდუკის გამოჩნდა. გამოჩნდაო ბატონო? ფუნდუკი, და ვერ ხედავ განა. მერტო, დაიღოცო შენი სამართალი. ასე კარგად არასოდეს მინახიღარ ბატონო შემო. მაგას რაზე დამ? იმაზე, რომ ყოველთვის დაიჩემებ ხოლმე. გინდა თუ არა ციხე დარბაზია, გინდა თუ არა ციხე დარბაზიაო. არასოდეს არ გიქნავთ ფუნდუკზე, ფუნდუკიაო ბატონო შემო. რაცინა სანჩო, ასეც ხდება ხოლმე. ეთქობა დაიღალე. ხედავ, სინიორა, აი ეს ბუნების პრინციპი ამბობს, რომ ამ თქვენს ქალიშვილს აქამდე რაღაც უცნაური ზიგზაგებით ქონია გზა გავლილი. დედიკო, კიდევ რა, კიდევ. ქალბატონო, ამოიღეთ ფული. ფული? ნუ დაგენანებათ, ამაზე გაგმარჩიოთ, სად ნახავთ. სინიორ, სტუმრები მოვიდნენ. ა? სტუმრები, კარგია. ო, მობრძანდით. მობრძანდით, აქეთ, აქეთ. ეს კაცი მაიმუნის ვინ არის? ამანჩელი. ეს მაესო პედროა, თოჯინების თეატრის პატრონი. მთელი ქვეყანა იცის. ამ ადგილებში დადის და სახელოვანი დონ გაიფეროსის და მელისენდრას განთავისუფლებას აჩვენებს. სალამდია. მაესო პედროს მაიმუნს უცნაური თვისება აქვს. ისეთი ნიჭი და უნარი აქვს, რომ ნორმალურ ადამიანსაც კი შეშურდება. დიახ. წამოდი, წამოყევი, წამოდი, წამოდი. თქვენ თუ რამეს შეეკითხებით, პატრონს იახტება მხარზე და კურსი ჩასჩურჩულებს. პასუხის ფასი სულ რაღაც 2 რიალია. ალბათ მითხარი მკითხავო. ჩვენ ვინ ავართ არაბეთი გველის? სანჩო, უბოდი 2 რიალია მაგამიტის. არა, სინიორებო. ეს გენიალური ცხოველი მომავლისას ვერაფერს გეტყვით. ხოლო წარსულისა და აწმოსი ცოტა რამ შეუძლია რომ გიპასო. სულალი უნდა ვიყო იმაში მიცე ფული და ჩემზე უკეთ არავინ იცის. თუმცა კარგი ბატონო, აჰა, 2 რიალი. შენ კი მაიმუნო, მითხარი, ჩემი მეუღლე ტერეზა პანსა ეხლა რას აკეთებს? აბა, თქვენი მეუღლე ტერესა პანსა ეხლა რას აკეთებს? აბა, რო, ნუ თუ მართლა ამას ვის ხედავ? დონ კიხოტ ლამანჩელი, შენს ფეხთვიან ბორები დავიწყებული მოხეტიალე რაინდობის აღდგენელო, რაინთა შორის ურაინდესო, გაჭირვებულთა მფარველო, დაცემულთა იმედო, ზუხარეთა ნუგეშო. სანჩო პანსა, ამ
უცხინვალეს ირაინდის, უცხინვალეს რომ მესაჭურლევ. შენი ცოლი, ტერესა პანსა, კარგად არის. ეხლა სელს ძენძავს. გვერდით, პირმოტეხილი დოქი დღვინო უდგას და დარდის გასაქარმებლად დრო და დრო იმ დოქს ეწაფება. იახ, ჩემი ცოლი ისეთი ქალია, თავის თავს უარს არაფერზე არ ეტყვის. იახ, თავს უარს სიამოვნოს, შვილების ქონებასაც არ დაზუსტოს. კარგი, სანჩო. ეხლა კი ბატონებო, ნახოთ წარმოდგენა მელისენდრას განთავისუფლება. იჩქარეთ ბატონებო, იჩქარეთ. უკეთესი სანახაობა დედამიწის ზურგზე ალბათ არც მოიძებნება. ზათ ვარ სინიორ დონ კიხოტის პატივსაცემად, ეს წარმოდგენა ყველას მუქთად გაჩვენოთ. გეშმარიტი ისტორია ამაღებული ფრანგული ქრონიკებიდან და ესპანური სიმღერებიდან. ამ ამბავში გამოხატულია დონ გაიფეროსისაგან თავისი ცოლის მელისენდრას განთავისუფლება. მაღრებს რომ ხავდა დათხმერებული. ეს გვირგვინოსანი მოქმედი ფირი იმპერატორი კარლოს გვირია. იგი ხო ეხლავე ეახლოს მისი სიძე დონ გაიფეროსი. კარლოს დიდი მოიწყობს რომ გაიფეროსმა მავრების ხმეობიდან დაიხსნათ მშვენიერი მელისენდრა. Don Guy Perosi, Zada, Sabrzo, Velat. Yeah.
ჩენი ძინორ. ბრძანდებოდეს ყველა ის ვაჟბატონი რომელთაც მოგზაური რაინდობის არ ასწამდა. აქ რომ შემთხვევით არ ყოფილიყავ, სიმართლე ხომ დაიღუპებოდა, ბოლოდობა ხომ იზემებდა გამარჯვებას. მაშ გაუმარჯოს მოგზაურ რაინდობას, მაშ გაუმარჯოს. გაუმარჯოს სინიორ, გაუმარჯოს სინიორ, გაუმარჯოს. მაგრამ მე სიცოცხლე რაღაც მინდა სინიორ. შეიძლება თოჯინების თეატრის ამ უბედურ ცალთვალ ახლოულ პატრონში თქვენ ვერც კი იცანით ეს კატორღელი ხინესდება სამონტე დონ კიხოტმა რომ ბორკილებიდან გამოიხსნა. ეხლა კი მათხოვარი ვარ, განადგურებული. აი აი ამ წუხარა სახის რაინც ხვდა წილად. ჩემი დაღუპვა უკასრევად. მე არ ვიცი თქვენ რა ქონება დაგავთვით. ანდრიც დაღუპეთ. როგორ თუ არ იცით, სინიორ? მას ეს ნამტროები აგერნო მხრია. ვისი ნახელავია თუ არა თქვენი უძლეველი ხელებისა? და მერე და ვისი იყო ეს თუ არა ჩემი? რით ვარსებობდი? რით ცხოვრობდი? რა უკნა ეხლა მე? რა უკნა? რით ვიარსებო? რით ვიცოცხლი? სულიად ცხადად ვხედავ რომ რასაც ფიქრობ, რასაც ვაკეთებ, სულ სხვა გვარ სახეს იღებს. როდესაც რამეს ხელს შევახებ, როდესაც მგონია სიკეთე დავთესე ბოროტი და საჯე, ზურეთ მაშინ დიდი მთები აშენდება. საშინელების სიმახინჩის რომელიც სავალალოდ ჩემი ხელით არის შექმნილი. მიფრთხილდი ჯადოქრებო. არც აჭმელი, არც ასმელი, არ ჩამანგერი, არც ასმელი, არც აჭმელი, არ ჩამანგერი. სასწალი ტახი. ქნობ წკინვალებ. აი იქ მაღლა თეთრი ცხენი. ჩემი ბატონი გახლავთ. ლომთა რაინდი, უცი წუხარე სახის რაინდად წოდებული. მე კი მისი მესაჭურვლე ვარ, სანჩო პანსა. ჩემი ბატონი გთხოვთ თქვენ დიდებულებას და თქვენ შევარდისებურ წკინვალებას, უბრალოდ მისცეთ ხელზე გიამბოროთ და გემსახუროთ, სინიორა. აბრძანდით, აბრძანდით ჩემო მეგობარო. ეს თქვენს ბატონზეა მოთხრობილი წიგნში მახლგონიერი და ალგო დონ კიხოტ ლამანჩელი.
მიიახ სინიორა სწორედ ის გახლავთ მე კი მის მესაჭურლება რომელიც წიგნში გამოყვანილია სახელი სანჩო პანსა სანჩო პანსა სანჩო პანსა ლამაზია! ია თქვენ მოწალება ჩქარა, რო სინაც დეზიკარით. ჩქარა, ჩემო ბატონო, ჩქარა! ჩქარა, ჩემო ბატონო, ჩქარა, ჩემო ბატონო, ჩქარა! გამარჯობა. სალამი ჩემო ბატონო. მოხარული ვარ. პატიოსანო მწუხარე სახის რაინდო, რომ ჩემ სამფლობელოში ჩვენი შეხვედრა და გაცნობა ასე მოულოდნელად მოხდა. თქვენთან შეხვედრის ბედნიერება, ბოლგარ უბედურება საქართველოს ჩემო ბატონო. მაფე მინდა გითხრათ, რომ მე მუდამ მზადა ვარ თქვენ და თქვენს მშვენიერებით აღსავსე მეუღლეს. დაგსახურო. თხილად, თხილად სინიორ დონ კიხოტ. იქ სადაც დულსინეა ატობოსელი მეფობს. სხვათა სილამაზეზე ლაპარაკი გადაჭარბებულს ახდავს. დონა, დულსინეა ატობოსელი სილამაზე? მართლაც რომ შეუდარებელია, ეს მე ფიცი შემიძლია დავამტკიცო. მაგრამ ბუნება მეკუთვნეს არქავს. სადაც ერთი ლამაზი ქოთნის გაკეთება შეუძლია, იქ ორს, სამსა და მეცსაც გადააჭარბებოდია. თქვენ აღვაწებულება, აქამდე გადავრთხილოთ რომ ამის თანაგონება მაფხილი და ასეთვე ყვედი მესოჭურული ჯერაცეთ მოხეთილე რაიც ახობი სანჩო მარტო ენამოსტრებული კი არა ჭკვიანი კაციცაა ხო დაუმატეთ ხმედიც თქო წუხარეს სახის რაინდო არა ბატონო ლონთა რაინდი უნდა გეთქვათ ჩვენ ახლა ლომები ვართ ბაბათია მაშასე სინორ ლონთა რაინდო ძალიან ხოთ ჩვენ სასახლეში წამობრძანდეთ აქვე რომ არის ახლოს იმედი მაქვს მე და ჩემი მეუღლე დიდებულ სტუმარს ისეთ პატივს მიაგებს როგორც მის უდიდებულ შობას ეკატრება ხო ეს რა დიდებული ცხენი ხავდა ჩემო
Ricardo. Საინტერესო რა ამბები მოგდით სინიორა დურსინიეასაგან? ვინ მოთulis? ამბოლო ხანებში რამდენი დევი ან ჯადოქარი ახლეთ მას საჩუქრად? ვინ იცის რამდენი მათგანი დაგიმარცხებიათ? ჩემო სინიორა, მე ვამარცხებდებ გმირებს. ვუგზავნები კიდეც ჩემს მიჯნურს. ჯადოქრებსაც მოღალატებს. Адрам. Сад. Амрго შეიძლება нас. Одесац იგი ამჟამად მოხიბლულია და საძიცხარი შეცხადობის გლეხის ტლანკთა და კაცათალის გარდაქმნილი. ვერაფერი გამიგია. მე კიდურსინია ყველაზე გულგარდაც ქარავთ მეწველება. ღმერთიცა ვარ თქვენო ბრწყინვალება, სახედას როგორც კანა ისე შეახტება ხოლმე. ჩემო ძვირფასო სანჩო, შენ გინახავს ის მოხიბლო? მას ვისწრე ნახა ბატონო თუ არა მე? ის ისევია მოჭადოებული როგორც ხონებული მომაჩემი. ქვენ ბრწყინვალება უფლისწინა შეპასუხისგება მოგიხდებათ იმაზე, რასაც ეს კეთილი კაცი შადის. ეს დონ კიხოტია თუ დონ უგუნური? მე ვფიქრობ, რომ ის არც ისეთი გონება სუსტი არის, როგორც თქვენ გონიათ. ხოლო თქვენ გამოთვინებული. ისეთი დამთხოვული აზრი, ვინ ჩაგაგონათ, თითქოს დევებს ამარცხებდეთ და ჯადოქრები ტყვედ მიქხავდეთ. გეყოფათ ხალხის მასხრა თაგდეთ. შინცად ჩვილები აღზარდეთ თუ ყავთ. ოჯახს მიხედეთ და მაყოლასათვის სასაცილო ხეტიალს თავი დაანებეთ. სად გაგონილა ჩვენს დროში მოგზაური რაინდები? სად გინახავთ ლამანჩაში დევები და ჯადოქრები? სამ დახეთ მოხიბლული დურსინეები და ყველა ის სისურელი და ჭორი, რასაც თქვენ ზელაპარაკობთ. სინიორ. სინიორ დონ კიხოტე. სახლი! სადა საფაშონ ვიმყოფებით? დიდებულ, გვამთ აქ ხოვნა და ის პატივისცემა, რომელიც მე სასულიერო პირთა მიმართ ყოველთვის მქონდა და მექნება, აიძულებს ჩემი სამართლიანი რისხვა შევიკავო. თქვენ! თქვენ მოწყალებას კეთილი დარიგების საზღვარს გადასცდით. რადგან კეთილი დარიგება უფრო სირბილეზია დაფუძნებული, ვიდრე სიმკაცრეზე. მაგასაც ხობის არ ვიცით რა. ისხავთ კი მას? ის შამდას დუმცავთ? ყველაფრის მიუხედავად შამდას სულას დაწყო არა უწვედახით. რა უგუნარმა დაინახეთ ჩემ განჩადენულში? რას მიწუნებთ და ის გამომდუქსავთ? სანჩო, მე ჩაგვრელებს სამაგიოროს ვუხვდიდი. ბაროც სასე ვაყენებდი. კატონიერებას ვშიდი, დერებს ამარცხებდი და ურცხულებს ვთელავდი. გამიჯნურებული ვარ, მაგრამ მხოლოდ იმდანად. რამდენადაც ეს მოგსდაუ რაინჩეფტერის ბიწიერთა რიცხვს არ მეკუთვნი. ჩემი სიყვარული, ჩემი სიყვარული სპეტაკია. ჩემი სურვილები კი მუდამ კარგი მიზნების კნავია მიმართულნი. ყველას სიკეთე დაუკეთო. ბოროტება არავისთვის არ ვქმნა. ვინც ასე ფიქრობს, ვინც ასე ირჩება და ვინც ასე ცხოვრობს, სულელას მშვიდობის ღირსია? პასუხი თქვენ უმაღლესო,
ფრინვალე ჰერცოგი და ჰერცოგის მეუღლე. მიპატრონე ფრინვალია. ფრინვალე, სინორ. ეს თუ ფრინვალია. ეს თუ ყველაფერს იყვით ბატონო, თქვენ უკვე ყველაფერი თქვით და დაამტკიცეთ. მე მოჩათოვებული ვარ, სინორ დონკიხო. ციცაო. გომგეუბნებოდით, სინიორ, რომ ეს კაცი არც ისეთი უგნურია, როგორც თქვენ გონიათ. აი ეს კი, სრული სიმართლე ბრძანეთ, სრული სიმართლე. ძმობილო ჩემო. დიახ. თქვენ ის სანჩო პანსა ხომ არ ახართ, ბატონი რომ კუნძულის გუბერნატორობას პირდება? დიახ, მე გახლავართ. და თანაც არავის ცენაკლებად, არავარ გუბერნატორობის გიცს. სწორედ ჩემზეა ზედ გამოჭრილი, კეთილს მიეკეთლა და თვითონაც კეთილი შეიქმნა. დიახ, ვინც კარხეს მიეკუდება, კარგი ჩრდილი დაიფარება. მე სამის მსგავსად ჩემს ბატონს მივეკეთე და მისი მსგავსი შევიკეთე და შეიძლება გუბერნატორობას არ აღწევს. არც აქვს თება ჩემო ძვირფასო სანჩო. და მე სინორ დონკიხოტის პატივსაცემად თქვენ ერთ-ერთი ჩემი დიდი კუნძულის გუბერნატორობას გიბოდე. სანჩო, მოხლი მოიყარე და მის ბრწყინვალებას დიდი წყალობისათვის ფერხთე ამბორე. თქვენ უმაღლესობა, იძულებული ვარ გითხრათ, რომ თქვენი ფრთხინვალება ისე მოკლებულია საღმსჯელობას, როგორც აი ეს ორი წოდი. აი ამ ანაფორას ფიცავ ზედ რომ აცვია, რომ მსგავსი უგნურების მოსმენა დიდი წოდოა უფლის წინაშე. მოძღვრის კადმიერ საქციელ შეურაცხყოფად, რადგან სასულიერო პირით, ისე როგორც მანდილოსანთ, არავითარი წყენა არ შეუძლიათ. რაც ჩემზე უგათესად, თქვენმა მოწყალება მოწყლით. მართალს აბრძანებ თქვენო ბრწყინვალება. ბავშვებს, მანდილოსნებსა და სასულიერო პირით არ ძალუთ ისინი შეურაცხყოფა. მათ მხოლოდ წყენა შეუძლიათ მოვაგებლო. ხომ გაიგონეთ აბრძანა, მოგსაური ზაინდები არ წყოფილან? სახელოვან ამოდის, რომ ეს იყვები მოისმინა მის მაღალ ღირსებას, ცუდის და ქმედა ემართებოდა. დიახ, ისეც დასთხლეს და თავში მახვილს, რომ ბროწეული ვითანდა გადამწიფებული ნესტული შუაზე გააფორდა. რეინალდო მონტაბენელს, რომ ამ კაცუნას ლაპარაკი მოესმინა, თეაპირში ისეც ჩააფარებდა, რომ სამწელიწად სიტყვა ვეღარ წამოეყრანტალებინა. დადე! რაინდო. გისმეთ ხალბატონო. გვიამბეთ რაიმე ხალბატონ დურსინიაზე. ნუ თუ ისეთი უბადლოა როგორც ყვებია. მოწყალეო ხალბატონო. მისი სილამაზის სახსარა ჩემს ენას აღწევს. მონსიორ დონკიხოტ. ნუ იქნებ დაახლოებით მე წაგვიწეროთ თუ მისი მშვენიერი გარეგნობა. მე სიამონებით გავაკეთებდი ამას, მაგრამ ახლა მე მის სილამაზეს კი არ უნდა აღწერდე, არამედ უნდა ვკლოვობდე. რატომ? ამარა მოდი მიხის წინათ, მე ვიახლე მას, სალაშქროდ მივემგზავრებოდი და მინდოდა გზადაიღოცა ჩემთვის. მაგრამ შენიერი პრინცესა მოჭედოებული დამხვდა. ანგელოზის ნაცვლად ეშმაკი ვიხილე, ხელმოუბარ მიჯნურის ნაცვლად გააფებული აჭკიდა და კაცი. ერთი
სიტყვით ბოჩინა კიოსელი აღარსად იყო ხომ ერთო ნიშნ ეგეთი ბუროტება რომელმა ბილწმა მიაყენა ქვეყნიერება რომელმა და ყოველ ნიშნიერებისა და კეთილის მტერმა ჯადოქარმა სინიორა ინდო ისმეთ ხო ბატონო ახლახან გამოსულ იმ წიგნს თუ დაუჯერებთ რომელმაც მრავალი ქება დაიმსახურა თქვენს მოწყალებას დულსინი არასოდეს არ უნახავს რომ ასეთი ქალბატონი სულაც არ არსებობს იგი თქვენი ოცნების ქმნილებაა თქვენი მოწყალების წარმოდგენაში დაბუდებული მაგაზე ბევრი რამ შეიძლება ითქვას ხოლო ღმერთმა უწყის სამქვეყანაზე დულსინი არსებობს თუ არა ამ დროს ხალბატონი ჩემი გამგონილი არ არის და არ ჩემ წარმოსახვის ნაყოფი გახლავთ მაგრამ დულსინია ის ეწარო მიდგენია როგორც უნდა იყოს ყველასთან გაღმერთებული და თაყვანის ცემი ზღის სიბანოვანი დულსინია სწორედ ის არის რასაც ადამიანი უნდა შეხაროდეს იგი სინათლეა სინათლე რომელიც სიგნალეს გამოეყოფა უთქმელი წადილი სიკეთისაგან რომ გიხმობს წიგნის მიხედვით დურსინია დიდებული შთამომავლობის არ უნდა იყოს დურსინია თავის საქმეთა შვილია მისი ღირსებანი სისხლს მეტად უკეთ შეუმილებენ ვიდრე შენიერება დიდი გვარის თავმრავლისა განისვენებს იმ დალოცვილ დროის ოქროს საუკუნის დიდებული ნაშთი ამ რგვალ მაგიდასთან მსხდომნი თანასწორნი იყვნენ ვერავიზე ითხოდი მაგიდის თავში ზისო ვერავიზე ხედა სკამებიც სხვადასხვანაირია ყოველი რაინდი თავის შესაფერს ირჩევდა ხოლმე მაღალი ტანისა დაბალზე ჯდებოდა დაბალი ტანისა კი მაღალზე ასე ამგვარად ამ მაგიდასთან ყველანი თანაბრდებოდნენ მე და შენ სანჩო როგორც წესია ამ მაგიდასთან ერთ სიმაღლეზე უნდა დავჯდეთ არა აბა იქ ნახე შენ იქით და მე კი აქეთ არ გამო არა ოუ აბა აქ დაჯექი აი ასე კარგია სანჩო ეხ სანჩო უზომოდ მადლობელი ვარ უფალი ღმერთისა რომ ბედმა ჩემს იადრე ჩვენ გაგიღიმა და ესოდენ დიდი წარმატება გარდუნა უცებ ასეთ მაღალ სავარძელში გსვამენ თანაც ყოველგვარი მცდელობისა და გარჯის გარეშე ეს მოხდა იმიტომ რომ
ჩემო მეგობარო, ხეტიალე რაინდის ცუთ ქვაშე გეხო. დადე! დადე! ასია, სანჩო, ასა. ახლა მომისმინე. აბა სანჩო, ახსენ გულის გარი და რასაც გეტყვი, ყველაფერი სადაში ბეჭდე. ღვთისა უნდა გეშინოდეს. რამე თუ ღვთის შიში სიბრძნის დასაბამია. სანჩო, თუ ბრძენი იქნები, არასოდეს არ შეცდები. არასოდეს. ხომ გაიგე სანჩო? მეორე ერთი წუთი ბატონო ჩემო, ძალიან კარგი იქნებოდა ყველაფერი იქ დაგეწერათ. მაშინ იქ ჩემ სამფლობელოში ყველას ვაიძულებდი ხშირ-ხშირად წაიკითხოთ ხოლმე სიბრძნის ხაღატისი. აქ რომ არც საწერკალა მაქვს და არც ეტრატი. ვაიმე, ვაიმე. მოიფიქრე. აი ამ ნახშირით ქვაზე დავწერ ყველაფერს და უკეთესიც იქნება. აი იქ. მოდი, მოდი. არა. პატარა. ვაიმე, ვაიმე. ესა ბატონო. ეს კარგია. ეს კარგია. მაშასე. მეორე. თვალნი. შენნი. შენს თავს მიმართე. რათა გაიგო თუ ვინახარ და რა ხარ. რაც საცოდნელად ძალიან ძნელია. შენს თავს თუ იცნობ სანჩო, იმ ბაღატევით არ გაიბერები, ხარის ოდენად დახთომა რომ მოვიდა და გასკდა. თუ მეცრება და ამპარტაბნობა მოგეძალოს, არ დაივიწყო და გაიხსენო რომ შენ შენ სოფელში მეღორე იყავი. ეს ბავშვობაში ვიყავი მეღორე. მერე როცა გავიზარდე ბადერ წხებს. ხო და მაგას გეუბნები? შენი შთამომავლობა არ დამალო სანჩო. მაშინ სხვას ვერავინ შეგარცხვენს და გლეხობასაც ვერ წამოგძახებენ. და კიდევ მესამე. კეთილი ხარები ყავ. და არა წარჩინებული ცოდვილი. გუბერნატორი იქნები და შენ სამფლობელოში თუ შემთხვევით დათესავმა ან მეგობარმა მოგინახულა მიუალერსე და წვეულებაც გაუმართე. გახსოვდეს ღვთისა და ბუნების ბრძნული კანონი. არავინ არავინ არ დაგწულდეს. და კიდევ საკუთარი თვითნებური კანონებით რასოდეს ნუ იხანძვანელებ? ამას უმესად ნიშჩადია თავიანთ თავი ყოფლის კომფლექტი რომ ჰქონია. ნუ იზამ ამას. ნუ იზამ ამას. ხოლო თუ ოდესმე შენი ტრის საჩივრის განხილვა მოგიხდეს, დაივიწყები რადი მდრობა და მხოლოდ იმაზე იფიქრე, ის მხარეზია სიმართლე. თუ სამართლის მისაღებად შენთან ლამაზი ქალი მოვიდეს,
მისწრემლებს თვალი მოარიდე. დიახ ბატონო. ისი ოხრის მოსასმენად ურები დაიცვი. დაშილ დამნაშავეს სიტყვი ცხენას რომ მიაყენებ. მისთვის სასჯელად დანჯვაც საკმარისია. უცქი უცქირე ბალდებულს ვითა საწყალ ადამიანს და ეცადე მოვიერათ მოეკიდო მას. მოვიერება სანჩო ყველაზე მეტად ბრწყინავს და ელვარებს. Don Quixote La Mancheli Baratari A Sancho Aserom Tu Shen Sancho Panza Gubernatori Sancho Panza დაჯეთი სანჩო. ამ წესებს მიხვები ტენი შენი იქნებიან ხანგრძლივნი. დიდება საუკუნო გილდო აურასხელი გაიტენიერება ულევი და ყოველივე სიკეთე გადავა შენს შთამომავლობაზე. უკუნითი უკუნისამდე. მოწყალება წარწერა. იგი ვამცნობს რომ დღეს ამადამ რიცხვში ამადამ თვესა და ამადამ წელს კუნძულის ფლობელა შეუდგა სინიორ დონ სანჩო პანსა. მრავალი წელი მართოს მან კეთილა და ბრალ ჟამიერ. და ვის ეძახიან ამ დონ სანჩო პანსას? ა დღეს მოწყალებას, რადგან კუნძულზე სხვა დონ სანჩო პანსა არავინ მოსულა იმის გარდა ვინც ახლა ამ სავარძელში ზის. თუ ასია ჩემო ძმაო, იცოდე რომ ჩემ გვარში დონი არავის რქმევია. მე მარტო სანჩო პანსამ ქვია ყოველგვარი დონისა და ზედონების დაუმატებლა. გასაგებია? გასაგებია, გავასწორებთ. არა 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 არა, საერთოდ ჩამოხსენით. მე რვა გუბერნატორად მოგევლინეთ, ხალხი ამას ჩემი მოქმედებიდან მიხრა. თქმაო, მაგის ადგილას კი ის ქვები დაალაგეთ. გუბერნატორის ყველა მოხელე ვალდებულია წაიკითხოს და ზეპირა დაიმახსოვროს, რაც ამ ქვებზე წერია. ღრმა ძილშიაც რო იყოს და გავაღვიძო, სიტყვა სიტყვით უნდა მიამბოს. თუ არა და კინცის კვრით გავაგდებ სამსახურიდან. ალა!
ვარ ჩემი სულის გუბერნატორო. აი ეს ბოროტი კაცი მინდორში დავეცა და ჩემი სხეულით ისარგებლა. ამდე ხანს ვინახავდი ჩემს უბიწოებას და აი ახლა ამ ხალხს აღმა წამართვა. ამ ხალხის ბრალდებაზე რა სიმო? სენიორ გუბერნატორო, მე ერთი დილას ადრე ბაზაში გავარდა, უგაწეული პასუხია. უღორი გავყიდე. სხვადასხვა ხარკი და ბეგერა რომ გადავიხადე. ცოტაოდენი ფული დამრჩა, დიახ. გზაში ეს პატივსაცემი ქალბატონი შეხვდა. ეშმა კი ისე შეგვიწერა, რომ მე და ამან დრო გავატარეთ. რა ეკუთვნა და პირნათად გადავუღადე. ეს კი დაფუძღვის სამბოს გუბერნატორს. სამბოს გუბერნატორს არ აღწერის გამოუჭია სინიორ გუბერნატორო. ეს ტყუილია. სამბოს ტყუილს სინიორ გუბერნატორო. Сеньор. А мой республика так что? Вот сио де дукати, сеньор. Не эти я мунцео кас. Мерто. შენადრე გრძელე ჩვენი გუბერნატორი. ღარიბ ღატაკთა უმწეო ქალთა შემწედა მშველელი. სინიორ. აა. აა, სინიორ. აიშე. აა. სინიორ. აა. მოდი აქ. იმ ხალს გამოუდეკი. როგორც გინდა ის ქისა წაართვი და ორივენი აღმოდით. ჰა? იმ ხალს გამოუდეკი. როგორც გინდა ის ქისა წაართვი და ორივენი აღმოდით. სინიორ გუბერნატორო, ფული რომელიც კანონით თქვენ მე მომაკუთნეთ, დღისით, მზისით მთელი ხალხის წინაშე ამ ქისის სარწმება მომინდომა, სინიორ. მერე? წაგართვა? ვინ, სინიორ? ვინ ამ ჩოლფორტმა, სინიორ? ეს კი არა, სინიორ, ასი ამისთანა ვერ წამართმევს ქისას. მიჩვენე ქისა. მიჩვენე ქისა. პატიოს მანდა ღვაწმოსი რომ მანდილოსანო. შენ რომ ამის ნახევარი ძალაგეხმარა. რაც ამ ქისის დანარჩუნებისთვის იხმარე. ასე გაბედულად და მედგრად რომ დაგეცვა საკუთარი სხეული როგორც ეს ქისა დაიცა. მაშინ შენ ძალით გაუპატიურებას თვით ჰერკულესიც ვერ შეძლო. Thank you.
Thank you.